სალამი ხალხო, მოკლედ დღეს უნდა დავარეაქტოთ JJ მარლო ბოსო ტაჰაბანის ბეთლი. მოკლედ პირველი რეაქცია არის და მოდი შევუბეროთ და ჩავშალოთ ბეთლი. Let's go. რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ. Let's go. Yeah. შენი კავეენი ტვიში ასე ადილექება ბანი დაიჯვია ბიძე ესე არირებება იო ნახევარ ფინანსიოს გავიტანა გასპარანი და მოგეპარა წესიერი მოგეპარა მანი გამოვალო მაგრამ დამომეპარ რამე წესიერი ერთი პაჩი მაის მოგეტარა მოგეპარებინე რამე მან მან კადა ვატ კანა ვან კადა მალა მან სად მადა მან კადა პარა თან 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 კადა გალაგაცმა ამ სუფრაზე მე ვარ თამადა ბიძე კანიბალი ვარ კი ძალიან მაგარი შემოსვლა ქონა JJ-ს. აი მალო რო ამბობს ერთ ლაინს და მერე შემოდის JJ, პროსტა არის მის რას ამბობს რა და ან პროსტა ესე ფლოუ ძალიან მაგარი იყო, უბრალოდ არის მის და ეგ არის მინუსი რა ამის. მაგრამ გამოსწორებადია. დოდა ბიძე კარდინალი კატი მალე ძვები მაგათი ფალი ჩემი ბალე აი ეს კიდე ახლა ჯვარიდინი რითმები, კარდინალი კატი გარე ძვები მაგათი ბალე ჩემი ბარე. ძალიან მაგრად აქვს დალაგებული ეს დაბლ რაიმი და თან ჯვარიდინი რითმები ავი. ენა ისი მაგრად გვაკლია რა, მაგრად ხსნი დაუკეთესად რა და ძალიან მაგრად აქვს დაწერილი მოკლედ. არის რომ მეზობლებს ზოგს უკან დისავ შენ მეგობრებს ცალი თვალით არ გაგიშვეთ მეგობრებს ისე ვისა მაისმენით რებოდეს ეს კანდიკაშური იმენა პოღმადაშური მოგპარაშური. ციგან ვეშვები მაგპარაშ I'm gonna shoot მე ამ პარაშუტ ბიჭო არ გარაშავ მეგრელებში მოხდა გურული ფინალი მდინარე სიყვია ბიჭებ ფინალი დავწი ყველა დაწერილი შენ სადაც არ ვიდგები მოვტყანის ფინალი ნაკებზე ჩაწერე აუ JJ რას მოძრაობს, იმენა 100%-ით არის ჩართული მე გაგიჟებული. იგი დაკლიპი, აჩუქეთ ბილეთი არ მისცეს ტიპი, შეერიკვებოდა სამი წეტიპი, ვერ ჩამასაჭველი და ადოხიპი, გადაიღო ფატო, გადაიჭვა პიპი, თუ გინდა 4-ზე მოდი ჩიპი, ვაკაცის ქორწილი გამაზა, მაგრამ რა სავარია ტრიბუნაზე დაკივი. ორი გაუთი არ შეუშვანელი ვარ მგელი და ბიჭ გამოვაჭამე ყელი, ეს არის მგზავრი მემატარებელი, ბასუ ამ კამას არ დაადო ხელი და გელი რვა წელი მაჩველი ნაწერი, აქ არ წამაქციო ბაჭი გაწერი, ვანი თუ ფენი უკანი თუ ქენი თუ ქანი თუ ქელაკი ნუ კანა გაგორე და ჰამერე გაგორე ბანი მარტო მანი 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 მეგრელები აეროპლანი და ის აი რა მალმალე ცვლიან ფლოუებს, პროსტა დაამუღამეთ, აი JJ-ა მაგრა ძალიან მაგრა მოირგო JJ მესბიტი ჩემი აზრით და წარამარა როგორ ცვლის, აი ფლოუს რა მალმალე ცვლის მოკლედ, რა ის დაამუღამეთ, პროსტა მაგას ნიჭი უნდა ეგეთი ადვილი არ არის. მანი სეკლანი ჩემი კლანი მულანი კანი ვიცი ჩეკი ჩანი თები ათი ბალი ვიციო და მე გავაფარე საბანი თუ გამბანი არის გავატანე ამბანი თუ გამბანი არის არ გინდა ბაბანი ჩემ გამბანი არის მოგყევი ამბავი შენ მაგი გაგაჩამარჩა ვიცი აგიხსნა რატო ხარ ათას პროჭა პირი დაუბა ბიჭები გადასკოჩა ბანი დაი დამჰოჭა გაჩოჩა შეხარ ქუჩუ ქუჩუ ვაფშე პიში ცუცუ სანამ არ ჩაუდებან მოჩებაც პუტულს ჩაგეყლესაც ვერ გეძახი გავხარ სული გაყიდა გეძახი შენს თუ თუ შე შემოვიდა ტიკი ტაკა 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 შემშიდობები ვაკა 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 ბუმ ბუმ ტაკა ლაკა შეკი ლაკა შეკა შეკიდა და ნიაკთები ვაკა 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 იო მიდიხარ გაში არ მიგიგო თენკა მინდა ეს W არა ვარ გეიკა აქედან პანჩი პანჩი თქვენ სტენკა გეგონა უძარი აი პროსტა ბევრი წყალი ლაინი არის რა ბანი ბულიკიდან ეწევადის დაჰაკიო შრების დაყინებს ლოკას კოსტუმი მოგეცვა ჩაიცვი შოხრა სახში თუ იცი არ რეპერი რო ხარ გაგარტყა ეს მაგარი ხა დაუპატა ხას რომ უნებიან სახში თუ იციან რეპერი რო ხარ არა არ იციან ჯერ წელა მოწიე ლოყა დაიწყა მოწევა ხმა დაიფოხა მოსაწველი ხარ და მურია შეთუსხაველი ხარ ძროხა პირკა დამალე პლინტუსი თქვენი პროცენტიც მე მიმაქვივუსი თქვენ რომ მომიგებთ ეგ არის კადეს ტრეკი ანუ თქვენ თავში ეგ არის ილუზია ნახო არი ფიქრობთ რომ თქვენზე ვფიქრობდი მთელი დღე აკაპელაც არ დავწერე მაგრამ ყელაზე მეკიდე ეს ჩემი აზრით მეტი იყო ეს აკაპელა ნუ რო შევაჯამოთ ეს იყო JJ-ზე მორგებული 2-2 რაუნდი. ანუ მალოც JJ-ზე იყო მორგებული, ანუ JJ-მ გაქერა ეს რაუნდი, რასაც ქვია. აი ძალიან მაღალ ლეველზე ქონდათ ფლოუ, მაგრამ საპირისპირო ძალიან დაბალ ლეველზე იყო ფანჩი. ბოლოში უთხრეს ერთი რამდენიმე ბარი, მაგრამ ეგაც აი ისე რა. ანუ ეგ ბოლოში თუ იძახი, ანუ ეგ არ არის საკმარისია ჩემი აზრით. რამდენიმე ბარი უთხრეს ბოლოში და ნუ არ არის ეს საკმარისი, თუმცა ფლოუში და ეს ფლოუ სვიჩებში ან ძალიან მაგარი რაუნდი იყო რა ჯამში მაინც. აი ბანი და ტაჰა რო არ იდგნენ აქ, ბევრს მოუგებდა ეს რაუნდი მიუხედავად იმისა, რომ ფანჩები იყო ნაკლები. Yeah. სააღო. მართლა არაფერი არ ისმოდა. ისმის? ეს ახალი თაობა გონიათ, მაგრამ ეს უბიდია. ჯეი დაჰასტოლია და მალო ჩემზე დიდია. მაგრამ რამდენი ხანი პიდიებს, ხედავს ლიგინებს, მე დავსიდირებ, მე ჩემი წერტილი წნევა წამოიგო. დასტერილე აღარ განავლე ზიგე ხელებს თუ იქნევ ორი რეპერი არა ხარ თქვენ ჯამში ეს არის ჩაშლილი უმორი და ჩემო ბაღაში დამუგრიდე გურამჯაში ეს აზრი დაგება და გაგეზარდა ეგო მაგრამ აგერ ჩახარ ვიხარ რა ხარ ვირთხა გასთან ზურგში დანაშენიანად ბეთულებში ეს უდაბნო აჰამ გააშენიანა ისე შეძლებ ჩვენ მოგებას როგორც მოგცემ ჩვენ ლიანა ენა რო ადარდალო ამო უნდა დედაბლო დაბანი იმიტომ არ წასულა პროექტი და რომ მერე თქვენ აქ მოგეყვანათ მართლო მთელი კარიერა 4-3-3 თვითამაშე ბავშვებში პაპაგარო ეს კალამი გაისვა თოლებში ამიტომ ვერაფერი ვერასდროს არ დამაგდო მართლა ჯერა თამათ მოგვიგე ცოტა თითო და ორივე და მთელი პიტიები მოვიდეს აჰამ გაჭედა პიტიები მოგიდეს დაკავებულია მთელი მორგი დღეს მატადორი ვატომე ამ კოიდებს სრულამდელი ბერლი ჩაატარე ცხოვრებაში მაგაზე მეტი მე მოვიდე და ამა თუ დაუდადონე მაშინ აქ დავიდაბინე ხელი რატომ მოაწერე უნდა დაგეკიდე. აი აქ კადემ ხელი ანუ ყველა მიცით უკვე და მე მგონი კიდე მიკროფონი დააგდებინა შემთხვევით ტაჰას და ბანიც გაჩერდა მერე. და მაგრა შევიდა ბანი რა და მეორე ჯერზე უკვე ცოტა ტრუხდება რა რაღაც პონჩი, მაგრამ ნუ მაინც კარგი იყო მეორე ჯერზეც. თუმცა აქ უკვე ვფიქრობ კადეს ბრალი არის, არ უნდა ჩარეულიყო რა, არ არის საჭირო. მოკლედ პირდაპირ გადავახვევ ამ მომენტზე. მოვიგე და ამა თუ დაუდადონე მაშინ აქ დავიდაბინე ხელი რატომ მოაწერე უნდა დაგეკიდე კიდე. ჩვენი ორი ფატალიტი არა მიდი არა გინა არა სუნი არა გევ პარაფინი ჩაედინა აი ჯეი სენსე ჯეიდე მე მაჩიტყუ და მერიტეშენ ნაკრატინდო და ჯეიპიდიები ჯეიდიები ვარ პრატეში მთელი დღე აქ ხაბარი იყო შენთვის აქ პარიზია დამიკო იყო არ იყო და აღარ იყო მკვდარი თავზები რო გამრიყო აქ ალმატურა და გაგიყარე მერე ატურამეს მაგ დოზები მე ამ ქარაქტერში მინდა საქართველო ვაკაიფო. Let's go. გადაიდე ხელი სოცეძებდი მარაიდო ოპონენტის ბაზე ფორაიდე მათი ცოდვა ყოა თავზე არა იყო იარაღი შემიგზა იპოვე გაგაჭერე მაგრამ ფინა სულ ფინა ხოს გაგაჭერე მე არა მაგაჭერება შემდეგში აგარჩე მე რეაქცია გაგვეთა YouTube-ზე რო გაგარჩე მოგებისთვის რა აუ ბანი რა მაგარ ედლებებს აძლევს უკან. ვაკეთებ მიდით კითხეთ სანდოტიმეს გინდათ გამაბრაზოთ ოდა აღარ დავტოვებ შეკით რა გინდოდა პრაიმბანი ან გაგინებს ან დაგძინებს ან გაგლახავს ან გაბირებს დაბლოზე ვწერ ან გარიშებს თერქეჯი ამ ბიძე ვიზოდე იოვზე გვამგადე არ ჩინოზე მოსწორების ზანს და არა მგონია დღეს საქმე რო აგაცილოს გაგერვა დიფენსი დიდი კბილებია გამიტომ მოგება შეტოვიცდილობს არ წამებიბავო მარლო შენ ბოლო ტიპი ხარ ვით მინდა რო ყლაზე მიყინოს რეპერები მოდიან და მიდიან ვერ ყიდიან პიპიპიზე გამოდიან კბილებიანი ხიბიანი მაგრამ მათი ბაზარი სულ რამდენი კაპიკი არის მათთვის ჩვენთან დამარცხება კარიერის პიკი არის ჰაჭა ჩემი ხმა გესმით არა აუ მარლო მაგრა იაზვება იმინა ბანის ძალიან მაგარი რაუნდი იყო ანუ არაფერი არ ეკრა არც ფლოუს ვიჩები არც ბარები რავი შვენიერი რაუნდი იყო დიქცია არ სავარია ისმოდა ყველაფერი რა შვენივრად რა მოკლედ თან პირველ რაუნდში დამაკალდა მარლო ანუ ფლოუებიდან 80% იყო პირველი რაუნდი JJ და ეს ჩანს რა და მოქმედებს ეგაც გინდა არ გინდა. მოკლედ პირველი რაუნდი ცალსახად წაიღეს ჩემი აზრით ჰადაბანიმ რა. დიქციაც პრობლემა არის JJ-ის მხრივ, მიუხედავად იმისა, რომ აი ტოპ ტექნიკა აქ რა ძალიან რაღაცები არის მის რა რაღაცები და ფანჩიც ასაწევი არის მაღლა. აგუ არაფერი არის მოდა ვაფშე. გადავიდეთ მეორე რაუნდზე. შენ გინდა პელეს მოუგო მაგიტო იგროზები გაგიგდე მთავარი ოპიდო თვალესი უშეტი შენი ოცნება გოუთის დაგდება ხო არის მე ერთ თვეში ვქენი რასაც კარიერა მიუძღვენი სმაკაც არასდროს პელეს რომ მოუგეს ფლექსი გამოიყენა რა მარლომ კარგად. თავსინე მატყუარებს შევეცი რამე თუ გინდა მოდი და კომენტარებს შეეშვი შენი კუმირი ვითარ მინდა ჩამავდე ხელებში ძალიან გამოყვე ზედმეტი გაუშვი ვენებში ერთი ფეხების ბატია მეორე კი სკამერი გაუჯიყავ და შემდგარი რეპერი და ლამერი და ჰააბასნია და შეჩემა ცოტა გაერიდე სახეში დაგვიყენებს მერე ტატუდან გადატე და სათხარ ძმა გაბაგავ გამატანე გამატაო გაგატა გადატენილსა და გაზე შემოვდივარ გასატან ბასუ არ დაწერო ლექსი ამ რეალობაში ბაზარს ვერ აჯერებს ლექსი ფეხი გაშალოს ჯგუფიდან გაიქცეს თავისი ძმა კაცი გაშალოს მე ვიცი რა უნდა ქნა ამ ბერთვის მერე პირველმა ინსტაგრამზე უნდა შეაჯვა და ბიო წაშალო ისე მანქანა ამ ფლოუს ისე მანქანა არ გაქანა ცუცა არ გაკლევა არა ამას კიდე გაუკაჭა შვილოს ათბანა შეკლება აი რა ტექნიკა და ამუღამეთ რა ძალიან მაგარი ტექნიკა არის მე ბიტს მაგრა უხდება რა მანქანა არ გვაქანა შენ ნუ იბურთხები არ და ბაბანო დამყურე კეისი გაუთი პარა ეს რა ფინია ალკანტარა გონი მართლა ტაღაშნა ფურთხი ხარ ვაფშე ნაკურთხი ხარ სიგაგა გამაგას გაურბი ხარ ვაფშე რა დონდი ხარ ვისაც უნდა მათხოვარ აკლებ ბავში პარაში იმას ვისაც ეშინია რო არ მიცე ხახაში არ გამოვალ და ამ გამოიწიო სპიდი ტაჰა აგვიხსენი ეგ სიტყვების თამაში მე ჩემ სიტყვას არ გადავალ რო იძახთი ძმა მაშინ გაიხსენეთ ფილად რომ გადაეხვევი საბანში გამიკაჩებ ბაზარში შენ თუ გეყოფა ბაგაჟი ბევრია შეტობა თუ არ გინდა დაგაბაგაშნიკო გავაჩერე ვიცი და კალაშნიკოვს ქალაქში შენ თუ ჰენრი კევილი ხარ კრიპტონიტი მარაგში აი ეს პანჩლაინი სხვათა შორის რა მე მაქვს ნახსენები რავი როდის ჩემი რავი აი თვეების წინ ალბათ რა ნუ მოიცა ეხლა სად ვიყავით თქვენ ონლაინ ბეთლებზე რა ვინც არ იცით რა flow bars-ი ქვია დასერჩეთ რა წერდი ჩარაბში ბანის რო ემუქრებოდი მართლა მუტლე გამაში ჩვენში დავიხალე ამ ყლე რეპერების ჭამაში ისეთი გესლიხარ არ გადაგატესლებ ვანაში ონდი 13 აგვისტოს მერე აგან მოგიგია რაუნდი ყველასთან ჩაიჯვი ბიჭო რა pound for pound-ი შეიცვალე პარა მე ჯერ შეიცვალე საუნდი ბანი არის პრობლემა და ნიკა ამას გაურბის და გაურბის ყველას და ყველაფერს თავში რაც აქ ვერ აჩეს დეპრესია შეჭამჩეს ვეღარ ვითარდება ჰა და ხას ვეღარ გაასწრებს გვერდზე დაიყენა იცოდა რომ ჩაუდებდნენ ყეს თქვენი პარა ორი პარა დავეჯაღე დაიფარა ბანი მძინა ბერძნი და ჰასთან წააგო გაიფარა აქ მაგრა უტყუს მარლო იმენა აი რაღაცებს შო შეგიძლია ბევრ რაღაცაში დაეთანხმო რასაც ეუბნება ბარნს იმენა ნუ კაი პანჩები არის ეტიშთა დაგრზული იცოდა რომ ჩაისვარა ბერძნი კი მოიგო მაგრამ დაღას ვერ აჯობა კმარა წარგელი არ ხარ უფრო დაკარგული ლოიგო ეს მოინების თმა ანიღრმა ანდაბაიკო შემოვედი სეროში პანიკა ტეხეს არიკა მაგარი წყვილი ხარ ცაროჭკა და რემბო მაიკა ბანი რატომ ერიდებოდი რატომ მიყურებდი ისე თითქოს შენ ვერ ხვდებოდი დღევანდელი განმოსახედი და ყლე რეპერი ხარ რეპერი რო არ იყო უბრალოდ ყლე იქნებოდი მეგაჩე ვაი მეგაჩე ეს იყო ჯეია მე მგონი მოკლედ მაგარი რაუნდი ქონდათ რა ანუ ფლოუები მიუხედავად იმისა ფლოუბითი არ იყო იმდენად და საფანჩლაინერობითი იყო ჩემთვის JJ-მ გაწურა ფლოუები მარლოსაც აქ ქონა მომენტები და მარლომ ასევე პანჩებიც წამოწია წინ რა კიდე რის გამოც რომ ვიცით რომ ეს რაუნდი ამათმა წაიღეს და ვეთანხმები ჩემი აზრით რა რომ უფრო მეტ იქნეს ვიდრე იქიდან ხარემ რა იქიდან ხარეს ეხლა ვნახოთ. Let's go. თქვენ აქ დააგვიანეთ ან ძალიან ადრე მოხვედი სკრიპტია დაწერილი მე თუ სეზონზე გამოვედი და ახლა ისარგებლე განათება შენი მომენტი რამდენი პროცენტი წავიღო თუ მთელი კონვერტი ამ თამაშებს არ გიხსნის გადმოწერე ტორენტი ამდენ რეპერს გაამწარებდი მინდოდა უფრო მეტი შენ ახარ მათხოვარია გაცეკვებ მონეტი სინათლეზე საფივარ ვეღარ გაკეთოს პიტომე თქვენი glazy face to face მალოსთან ვიზიარებს ენას არავის უთხოვია რომ კბილი დააჭირო ენას რამდენია შანსი იმის მე გამასროს ეგ რო გააკეთოს ვერი ბაზრებს ვეღარ ასდროს თქვენი მენტორი ეს სექტორი მე 12 თქვენ ღრმული პროექტის მე გამოვედი როგორც პრომეთე ხელშეკრულება და დე შენ გიყვარს ლაპარაკი ცეკვამ დაგავიწყა როგორ უნდა დააყენო ტრაკია თქვენი ბაზარია პერეცი და შევეცივი ჩემეცილა მე არავინ შემეცოდა შემეცი და შემენ ხარ ტემესი სადაც მიწოდეს მემესი არც ერთი ჩემი ტოლი მხოლოდ მეწყვილია ნემესის თქვენ ახარ ჩირქიანები და გასხავთ პერეკის ორივე ვერ მოისმენთ რაც ერთ ყურში მარტო მე მესმის ამ ბეთლის მერე კოა და რუსია თეთრებში და თქვენი სისხლი დაიღვრება LGBT ფერებში ჩვენი ბეთლი კარგად რომ აგიხსნა JJ შენ ხარ ნევერლენდში მე ვარ MJ ბოლომდე დაუნდობელი ვბაზრობ რეიჯზე ვარ თქვენი საყვარელი წიგნის ყველა პეიჯზე რამდენს გაპედავს ეს თანთალა ჩვენ ბარებს ერთ ეს მანდალა სადაც და სიმართლე მანდა სანტიმეტრი კანტი კენტი ბანდა მონტი დაკტი ტექტი ჭახი ჭუხი ბახა ბუხი რუხი მგელია ასე კი გარებავს ყველა მომდევნო რეპერი მაგრამ რა აზრი აქვს თუ არ გითქვამს არაფერი პლასტიკური ქირურგი თუ მართლო არის გასაკერი მიდი გაინაზე ფლოუთი დიდი ხანი მოუნდი მე ამ ფინალზე მომიწევს ოფროუდი უსამართლობაა თქვენი ნახევარ ფინალი ხელი მოგიწერე დანი გაბზე შეგატოვე გოუთი მე ამ სეზონსაც პროსტა მოუსინჯე შენ მეგობერში გააგდა ზოგჯერ მოუსინჯე ამ თამაშებისთვის გინდა სხვა Windows-ი J მე ვარ Weezy Lil Wayne-ის ვეში Go DJ სხვა სხვა რას უყურებ ჯიბეებზე მაგრამ რა თქმა უნდა ნათელ თემას რო ახსენებ უფრო დაიგებე თორემ ეს ორივე არის უფრო ანგელოზი მაგრამ შესთავაზე ნახე პირში სულ არ ჩაიდებე თუ გინდა შეპატარო დამდვილი თუ ცრუარი ვერც კი წარმოიდგეთ რამდენ რამეზე ვთქვი უარი აი აქ მაგარ რაღაცებს ბაზრობს აქ იმენა ტაჰარის ტაჰა რასაც ქვია რა. რამდენად დაცალა ჩემი ტვინის რეზერვუარი ავტომატურიდან გადავთე ახლა მაქვს მანუალი. ვინმე ფანჩები გამოატანეთ ვაფშე ყველამ ვიცით აქ ეს ორი რუა ფანი. გინდოდა ისი ვინი გვისახე და მოგაგვარე გინდოდა ისი ვინი მოგიყვანე პოატანი. ანუ ეს ვანი მარტო ბაზრობს რა, ანუ ფლოუ ტაჰამ აიღო თავის თავზე აქ და ამაზეც უთხრეს კი ბატონო და ვეთანხმებ ყველანაირად რა, ანუ ვანის ვაფშე ფლოუზე არ უჩალიჩია ამ რაუნდში რა და აკაპელა ხო არ არის მე რა. არავის ეგონოს JJ კაი კაცი, რადგან ბეჩევეცი შენ თუ ბეთლის გარეთ რო ხარ, ჩვენთან აიდი და იკასიზე დასცინო და მერე ედგა როცა ეკავე ჩვენთან უკან, არავის ეგონოს JJ კაი კაცი, ყოფილიყო კოა უფრო ადრე გაიცნობდა, ის სულ არის ჩვენი ლუკას ქვედა მეზობელი, მაგრამ ისე დაემთხვა აქამდე არ იცნობდა. რაც მე დასკვნა გამოვიტანე ამ ბოლო ბარებიდან, კოვას მეზობელი არის JJ და არ იცნობდა აქამდე. სამონ. Let's go, მესამე რაუნდი. დაიძახეთ ეს ამკვლელია. შიშა. შიშა, ისევ შიშა. ბიცე და მიყენეს ხოთი როგორც მიშა. ყველანი ბადებში მალე დაიწვებით აქ. აქ არ გინდა პაპაპა. ისეთ რას კლაც დაგისვავ, დაკისვით და მოჯენი წოდი, გაიგო პონტი, ფინალი ჩვენი და თქვენი ბანკროტი. ფინალში ნიკის და მთელი ფოთი ჩაიყვანე და ბოლო შენი მალე პოდი. ვარეგო თქვენ. აუ მარლო მაგრად უტევს ბადის იმენა. რაღაცას მაგაცობდი, მაგვეცი შენი კიდე და კიდე, ამას აგინემ შენ ბაუნსობდი, მე მგონი მართლა შენ ჩატრეხე კიდე. რო შენ დაიციან რეპიან ჩეპი ბუმპებიან როკიან ჯაზიან ბლუზიან უსიან მასალას რამდენი კუსიან უსიანდებ წუთები კუსია გურია მხრებზე და ეს დავირული სიტყვებს თუ ისვრიანი თავეცმები მოგიწყენ კლიპები რაც უნდა მიხსენ აჰა ამ კლიპში გაწეული კარპეობა არავინ ზედმეტად რომ ხარ მეტი ჩარა ზედმეტი წამოგწდება კარები ჩარა. აი ეს ნახე აი ბითი როგორ ბით ჩაჭერა აქ ბაუნსისა რა და ეს სხვისი ფლოუ როგორც მახსოვს სხვაგანაც იყო. და არც იმდენად მოუხდა რა, ანუ აქ ცოტა სხვა ვარიანტი უნდა რა. იმდენი ყლე გიდევს პირში, მაგრამ შენში მეტი ჩავა და ჰანუ იჭინთები და დღეს ბაჭი აჩაბაზრე. ეს კაი იყო. პირველი ბითუფი მოსკა და კამისთან. აი აქ მაგრა უტევს კიდე მაგრა უტევს, იმე გადაკიდებულია. არა შეიცვალე ნიკის და აბრალე გოჩა და მაიკთან როცა დააგე გავა ერთი კვირა და რას დააბრალ დღევანდელი ბეთლის დაგებაც მაგიტო დაგენძა გინდო და გაუთო კამარი ორივე ტიტული და დედა ორივე აგე გავასრულო და ნაბანა სანაბარა გაგებარა ალაგა მე ვარ მღალი ბასრი შენ კი ჯალაბან უფლისწრების სტადიონზე ბალაგანა ბედი სანაბარ ჯვარზე ბარაბარ ყურის ბარაბას წრავენეს პარაგანა გავს ისე რამდენი ტარაკანა კანკალია დაიწყო აქა ძამა. ძალიან მაგარი ფლოუთ შემოვიდა რა JJ იმენა აქ შემოვარდა რასაც ქვია, სულ შემოვარდნები აქ იმენა JJ-ს. აკაპელა შეგდენეს ჭირდებოდი, ნიკისთან დადექის ჭირდებოდი, ბავშვებთან სეზონზე ჭირდებოდი, ენა აწვიკინებდი დებონდი, ან და შენ ნახუი და შენ მოდით გახა როგორ მოხვედი გაფოროდი გაგაგორო, ბაჭებით ბაკა ბაკა. კარგი იყო. ეყობა შეჩემა რა იყო? არიკა. აი აქ ვიც აცდენ რა ეს ბითის ხარვეზი იყო. როგორც რუსია იტყვის, მაგრამ რას ვიცოთ რა, ანუ ლაივში ხდება და ეს ეგეთი ვარიანტი არ უნდა დაიბნე, მაგრამ ხარვეზი იყო რა. ბანი დახასთან სექსები გალიკა, არამით ეხო აქ პანიკა, ჩვენამდე იხმარეს აი. ხარვესაც შევეშვათ, ანუ ის ფლოუ არ არის რა, რომელიც კომანდას აბაუნსებს. ეს ფლოუ. დაიკა. Easy money, easy man. იმდენს გეუბრები გიჟი ვარ მე, რას გიზგიზებეს ნაპერტს კალი და ჰარამდეს მე ბაზრები გიზი და მოვიგეთ, ვიცი, ფინალი, აცი, ეგორი, გაცი, ეგ თავი დაწიე, კამარი, ჩაწიე, გაწიე და მორჩა წადი სახლში ბიჭო დაეშვიათ. Homelanders კლავენ ეს ბიჭები შავებში. ნაუ. აი ძალიან მაგარი რაუნდი იყო მაინც მიუხედავად იმისა, რომ ის ხარვეზი იყო. ესეთი მარტივი არ ყოფილა ნაღდად. და აი JJ არის ძალიან მაგარი ტექნიკის პატრონი, ანუ JJ-მ რო ფანჩები მაღალ ლეველზე აწიოს, შეიძლება აი GOAT-ი გახდება რა. სეზონსაც წაიღებს 1-1-ს, ანუ JJ-ს ჭირდება ფანჩები, სხვა არაფერი და ცოტა დიქციის გამოსწორებაც. მარლოს ტექნიკაც აქვს და ფანჩებიც აქვს, მაგრამ ნუ მარლოს არ ვიცი. ცოტა ალბათ მაინც ფლოუების თემაში უნდა რა, რომ ბიტზე GOAT-ი გახდეს. მაგრამ აი კარგი რაუნდი გამოვიდა ჯამში, თუმცა აქეთ მხრიდან ეხა ნახოთ და შევადარებ მერე რაუნდს. უკმრად ხმაური და ხელმართ! ცოტა გაიწევ პერფორმანსი. მანი მაგრა ხაზავს. იძლევა? მოგაჭამს. თქვენ შეგეშალვათ მისამართი, პასუხს ვერ თქვენ პრესეს გაქვთ მისამართი. მე ვარ დღეს შენი ნათლია, სილას გაწრი წილი ჭიანჭველა ბაწარს მიგადაწრი. შენ არ ხარ ბება, შენ ხარ დედა ხორი, მე რამდენად გამოვხატ რომ მეტაფორი. 3 დოლი გვინდა ვიგოთ მეტი ფორი. მუსიკის მაგათები ვარ მე და ომი. ჩვენი პროგრამაა JavaScript-ი, ჩვენი პროგრამაა მეტადონი. ვიმახსოვრებ თუ მაგ მეგაბიტი. ვანათურებ ყველას როგორც მეგატრონი. მე რომ ვბაზრობ იცის ტექსტი ხალხმა. შენ როცა კითხულობ კიდე ტელეფონი და მიცახე ანი აგერბანი ჩვენს მერე მოდიან ანუ გალიდონი. აკონტროლე ჩვენთან დუხი ბიჭო და შეუნდა აკონტროლო ბარიტონი. ჩვენი შენობა აგურები საგან თქვენი სასახლეა არდონი. ანუ აი line to line ხო ბაზრობენ, ეხლა ზოგი ბარი კარგია, ზოგი ისე რა, მაგრამ ანუ სულ ბარებს ბაზრობენ რიგ მონაცვლეობით რა და ეს ანუ მაგარი არის რა, კარგად მიდიან და მერე ტაჰა შეიყვანს. მე თქვენ ბრძოლის ველებზე ვსაირნობ, რადგან ჩემთვის არის პროსტა გარნიზონი ჩემი ყველა ნაწერი სულ ხაზებში იზომება სანამ თქვენი სამი ზოლი მიმაქვს. სადაც მინდა გეზი თევს არ გინდერ პირდაპირ აკესი შემდეგ უკეთესი ვიდრე წინა ვერსი ვიდრე ტონას კერძე ანუ რკინა ხელში ეხლების მარტია მარტივა დაკეთებს თავში რაც ალთია გავდივარ ჩარჩოებს მიღმა ეს არის ეს აკაზომილებისთვის არასდროს ჭირდება ზემო. აი ტაჰას არ ეშლება რა, როგორ უნდა ბაუნსოს კომანდა იმენა ტაჰა და ძალიან მაგრად დაასვა ფლოუ ამ საბაუნსო მომენტს. დოზე მოგიგებ ჯეკო პროსტალიზმი მე ბეთოვე არ მეცეკო აქეთ ტახტი და თქვენი მდივანი ცეკ ვერ იჭერა ხაზებს და აღარ დარეკო ია ყოველთვის ჩაგძვრება ჩარვალი რადგან ამ კამერს არასდროს არ გაგაკარებ თქვენ ყველას მოუგებ ქვეყანაში თუ მე და ტაჰა ვარ საზღვარგარეთ. ია გოუთი იმდენჯერ ასვენეს მე მგონი უნდო და ფარა მარა გაეპარათ რო ლაინსი პარავს ფარა და გონია წაიყვანს პარაცა მარას დავამთავრებ და ისე დავაკრებ ქალს მალოგვი პასუხე ხომ შენში გარგა ვივიბი რაღა გვადენია გასამთესლეს და ჰათავი სეზონში ჯარგას ხერხო ბიჭებს არ ბიჭებ ფოკუსი თუ სწორია ეს არის ბაკია. აუ ეს რა ფლოუ არის ჩემი, მე ძალიან მაგარი ფლოუ არის. თავი სეზონში ჯარგას ხერხო ბიჭებს არ ბიჭებ ფოკუსი თუ სწორია ეს არის ბაკია. წინაზე ვთქვი ჭუჭუებით რო შეიგა მომიხდა სხვა რამე მაბია მაგრამ ვერ მიხვდა რომ არ ვბაგობ წეზე მიხვდებოდა რომ დამლოდებოდა მაგრამ ელასავიძას ეძებოდა ისლატებოდა წლებოდა მიზანთან გვიდგანა დღეს თუ რაღაცას პოდა ვერ ვისანაღლებს ჩვენ გვარდიელები ვიცით კამრებს კამი გამოვუწია ვინც ატრაკებს ბეტონის უგნელი ბეტონზე დაავსით აკეთე მოდის პანჩი და აქ თაღშიდან ვამთავრებ სავსე ჩადითო და არიგებ თუ ყველასთვის გაგდითო ჯეკ მალო მე გალო ხელი მგონი ჯერ არ არის გვიან მეორე ფაქტი ვიცი მარტო შენზე ყლე ბავშვი ხარ დაჭეკო ჩემ ძაღლს ქვია ბიზე ხარ რა გართულდება ორივეს გეხებით მადლობა ახურჯე და თქვენ შეიძლება ოდეს მე რაღაც მართლა მოიგო მაგრამ not today. Let's go. ნახო ეს ვანისია იმენა ვანის ედლებია. მოკლედ ანუ უმაგრესი რაუნდი იყო დასაწყისიდან დასასრულამდე. საბაუნსო ჩაჭერებიც მაგრად გამოიყენეს, ბარებიც იყო, რა ვიცი, მე მშვენიერი რაუნდი იყო რა. მე ვფიქრობ იმათ რომ არ შეშლოდათ იმ ბიტს რო არაც იყვნენ, მაინც ესენი წაიღებდნენ ამ რაუნდსაც. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ სუფთად წაიღეს მეორე რაუნდი. JJ მარლომ და გოუთებს რო რაუნდი მოუგო, ეგეთი ადვილი არ არის. ესე იგი, ისინიც მაღალი დონის არტისტები არიან. და წარმატებები მინდა უსურვო. რაც შეეხება ვანის და ტაჰას, ჩაატარეს, ასაც ქვია რა. ერთი ის არის, რომ თითქოს ბანის აქ ხმა წასული. ჩახლეჩილი, არ ვიცი, დაფოხებული, არ ვიცი, აი თქვენ დაწერეთ როგორი აქვს, მაგრამ ის ძველი ხმა აღარ აქვს. ერთი ვარიანტი ის მაქვს, რომ აი ბევრი გამეორებებისაგან რა, რეპეტიციებისაგან, რაუნდებისაგან იცის ყელმა გადაღლა და შეიძლება მაგის ბრალია, არ ვიცი რა, ანუ შეიძლება. ნუ მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო, თუ გინდათ რომ მეტი რეაქტი ნახოთ და დროებით.